ეს სიმღერა ეძღვნება ქართველ ქალიშვილებს. სიმღერას ჰქვია ეგრე არ დარჩეთ გო. ლენა ფონოგრამა. სად არიან ჩემი გოგონები? ამძირა, ჟუჟუნა, მაყვალა, მარო, ოთხილია სად არის? ოთოლა, სოფო ჩამოვიდა მოსკოვიდან. ლამარა, მანანა, ქუჩის ქალები. აბა წავიდა ლა მაზიტანადი, ქალიშვილების არის პარადი, საქართველოში არის ბევრი ქალიშვილი, ზოგი ამი ზოგი კიდევ იმისი შვილი. სადმე გაიცნო ლამაზი გოგო? არ გირჩევ, არ კითხო ან საათი ან დრო, პირდაპირ კითხე ქალიშვილობაზე და იტყვის ზრელი როგორ გაბედა. ქალიშვილი მარიკაცებს იჭრის, ქალიშვილი თამუნა იღებავს, ქალიშვილი ნატო ხვალთ ხოლდება, ქალიშვილი ეკაქ მარშორდება, ქალიშვილი მელანო გამირბის, ქალიშვილი მზე ქალაქ გამექსა, ქალიშვილი კესო არ მნებდება, ქალიშვილი კეკელა ფერდება. Go! Egre ardarchet go! Tbilisi Batumshi kobulechi gorshi skrashi daje khashurshi gogonebi dabichebi erta dadian magra maraperi prosto dadian kalishvili ik da kalishvili ak kalishvili dres da kalishvili khwal ქალიშვილი შენ და ქალიშვილი მას, ყველა ქალიშვილი ბრიჯის ბარდოს გავს. ქალიშვილი მარიკა თვებს იჭრის, ქალიშვილი თამუნა იღებავს, ქალიშვილი ნატო ხვალთ ხოლდება, ქალიშვილი ეკაქ მარშორდება, ქალიშვილი მელანო გამირბის, ქალიშვილი მზე ქალაქ გამექცა, ქალიშვილი კესო არ მნებდება, ქალიშვილი კეკელა ფერდება. Bye, Miss Davids.